ჩვენ ვიცით, რომ თქვენ გაქვთ ხელშეკრულება დადებული თქვენ და ბატონ კოკოიც, რომლის თანახმადაც თქვენ ითვლებით მის მემკვიდრედ, კანონიერ მემკვიდრედ. რა სიტყვით ამის შესახებ? ხმამაღლა შეიძლება, ხო? ეგ არ ვიცი, არ ითქვა. ხელმოწერაა თქვენი იმ კონტრაქტზეა თუ რა არის? რის კონტრაქტია? ესე იგი, ხო გიმეორებთ, რომ მისი ამ ქვეყნიდან წასვლის შემდეგ თუ მისი პოსტიდან გადადგომის შემდეგ თქვენ კანონიერი მემკვიდრე იქნებით მისი და თქვენ მთელი ოსეთი გებარება თქვენ, სამხრეთ ოსეთზე ვუყურებთ. სამხრეთ ოსეთი? დიახ. ეგ არ ვიცი. ხმამაღლა. ეგ არ ვიცი თუ არა და. ასევე ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, რომ თქვენ ომის თუ არა. ომის დროს იარაღით ამარაგებდით სამხრეთ ოსეთს, ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთს. არა. ეს ძალიან უარყავი, უარყავი. არა, უარყავ რომ აგურის ქარხანა ხომ თქვენია? უარყავი, უარყავი. არა. უარ. მახსოვს ის რო ჩამოვიდა საფრანგეთის პრეზიდენტი. მიხელ სარკოზი. სარკოზის ცოლი გიპაჭუნებდა თვალებს, იყო თუ არა ასე? კი. არა. არა. ჩვენ აგრეთვე ვიცით, რომ თქვენ გაქვთ ხართ, ესე იგი საიდუმლო ორგანიზაციის წევრი, სადაც რომელი ორგანიზაციაც ემსახურება საქართველოს მომავლისაც, ებრძოლება, ესე იგი ყოველგვარ უკანონობას და ნუ ჯერ ჩრდილში არიან, რა თქმა უნდა, ხართ უფრო სწორედ და თქვენ რას გვეტყვით ამის შესახებ? არა. არ ვიცი, არა. და აი რაზე ლაპარაკობთ ხოლმე შეკრების დროს? საკეთილ საკითხებს. საკეთილ საქმეებზე და მომავლის საქმეებს. ბავშვების ჯანმრთელობაზე. და მომავლის თამობაზე, ბავშვების ჯანმრთელობაზე. როგორ ჯდებიან ბავშვები? თქვენ ერთი კითხვა გვაქვს კიდე. თქვენად მნიშვნელოვანი ასევე. ძალიან გთხოვთ, ნუ აღემდებით, სერიოზულად მიპასუხეთ. გასაგებია, ნუ შეიძლება ეს არ არის რაღაც კითხვის ასეთი ფორმატი, მაგრამ ჩვენ რო არ ყოველ ცუდი სიტყვა არ არის. ჩვენ ვსიტყვით, რა თქმა უნდა, არც ეს სიტყვა არ არის, არც მოკლედ ორეული რო ყავთ, ის რო გონიათ, ეს ძალიან ცუდი საქმე. ხო იცით, ძმა ყოფნა. არის, ვარ, ხარ, არის, გაქვს, მაქვს, ქონა ყოლა უფრო სწორად. მაქვს, გაქვს. ხო არ არის 22? ეს არ არის, რა თქმა უნდა. ასევე ხომ, ხო იცით ეს სახე სიტყვა ხომ? ხომ, მაგრამ, ხოლო, ხომ. ასევე ერთი სიტყვა ასეთი არსებობს გარეთ, შიგნით, მარჯვნივ, მარცხნივ. ასე რომ ყურადღებით კითხვა. შიგ ხომ არ გაქვთ? მე მგონი შენა გაქვს. რატო? მე ხო აგიკითხეთ ეს ყველაფერი. ეხლა მე მგონი კაი ქაფანს აიკიდე. სერიოზული კითხვა. ეხლა კაი ქაფანს აიკიდე. აბა ხელი მოიწე, ავ ისე მონა შეგ ხო არა. ნუ მაყენებ შეურაცხყოფას. შენ მე რაზე მაყენებ შეურაცხყოფას? მე გკითხეთ. პასუხი მე გაგეცი. მე გკითხეთ. არც ერთი რომელი სიტყვა პასუხი მე გაგეცი ეხლა სანამ დროა..